Borjomis პირველი ბოთლები სათითაოდ ივსებოდა, ილუქებოდა და უსაფრთხოდ გადატანის მიზნით სპეციალურად მოწნულ თივის ჩაჩებში გახვეული ხის ხუთში თავსდებოდა. Borjomis ჩამომსხმელ პირველ ქარხანასთან მცირე დროში აშენდა მინისა და ხეტყის გადამამუშავებელი ქარხნები, რომლებიც უზრუნველყოფდნენ საექსპორტო პროდუქციის მაღალ ხარისხს. Იცოდე შენი ისტორია, Borjomi. Borjomi წარმოგიდგენთ გადაცემას გენეტიკური კოდი. Მისი მნიშვნელობა ის არის, რომ პირველ რიგში ახალი ენა შექმნა ნამდვილად საბჭოთა კინოში. Აი ეს ესთეტიკა, ის ოპერატორული ხედვა, კიდაც მუსიკალური გაფორმება, მე გაყვა ლეიტმოტივად მთელ მის ხელოვნებას. გადატრიალება მოხდა მასზე. Absolutely, am aware of the mental health. Galatozovi, Charlie Chaplin, da una. Charlie Chaplin is Georgia.